ფიქრობ, ყოველი უკვე რომ გაქვს გადაწყვეტილი. მედი ერთია, ცხოვრება სხვა, სიკვდილიც არის. როცა მთავრდება პოეზია, დასვი წერტილი, დახურე შენი ცხოვრების კარი. უსასრულობა არის გრძნობა ძალიან დიდი, იგი დაიტევს სიცოცხლებს, ფერად სიკვდილებს, შენ შენ სიცოცხლეს. Rublis kibit, tets from tebze tulidi. Padloba quellas, minat shentuis, chumadi tirips. Tumtsat sremle biukuagdot, piklis jobia. Sjobda simgera, ulis kulshi gadats vetili. Tshoreba, arapoeturi, es chaubia. Rotsam tauldeba poezia, dasu tzertili.